სოფელი მალხა იერუსალიმის მახლობლად. ძველთაგან მიჩნეულია, რომ მალხის მკვიდრნი იყვნენ ჯერ კიდევ ვახტანგ გორგასალის მიერ აქ ჩაყენებულ ქართულ მხედართა გარნიზონის ნაშიერები. მათ პირდაპირ მოვალეობას საუკუნეთა მანძილზე შეადგენდა იერუსალიმის ქართულ ადგილთა, პირველ რიგში ჯვარის მონასტრის დასვა, პალესტინის მოსახლეობელად წამოსული თანამემამულეების გაცილება ალეპოდან და ალეპომდე. მალხელები თავიანთ თავს თურმე ყოველთვის გურჯებს უწოდებდნენ, ამუშავებდნენ ჯვარის მონასტრის კუთვნილ მიწებს. წინაპართა უნარი აქაც გამოუჩენიათ, საუსახლო ჩინებები და მარჯვე ადგილები შეურჩენიათ. ყველას, ვინც იერუსალიმსა და ბეთლემში მოხვედრას მოისურვებდა, აქ უნდა გაევლო. სოფლის ირგვლივ, ტერასებით დაფარულ ფერდობებზე, მალხელებს გაშენებული ჰქონიათ ვაზი და ხეხილი, ბაღი და ბოსტანი. თავდაპირველი ნახუძვარი მხოლოდ ნანგრევების სახით მოღწეულა, მაგრამ ამ ნანგრევებში შეიძლება ქართულთა ყოფის განუყოფელი ატრიბუტები. ვინ იცის, რა საიდუმლოებს ინახავენ ეს მიწისქვეშა ნაგებობები? თვით მალხელები ერწმუნებოდნენ თურმე, მათ გულში ჩვენი ძველი ტაძრების განძია ჩამარხული. პალესტინის უკანასკნელი ომის დღეებში მალხელები აყრილონ და შეერთებიან იორდანიის მხარეს ლტოლვილ არაბთანაც. ასე გაქრა და გაითქვიფა სხვა მოდგმაში სხვათა მიწაზე ერთი მუჭა ხალხი. თითქოს მათი ზევლად ნასოფლარში დარჩენილა ეკლიანი კაქტუსების ალყაში მოქცეული ხე, ქარიშხლისაგან გადაფერდებული და ფესოდ მორყეული, მაგრამ ჯერ კიდევ ცოცხალი.